საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭომ მაუწყებლის შესახებ არასამთავრობოებისა და მედია ექსპერტების მიერ მომზადებულ კანონ პროექტთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. საბჭოს წევრების მიერ ხელმოწერილ დოკუმენტში ნათქვამია, რომ კანონ პროექტის მიღების შემთხვევაში საზოგადოებრივ მაუწყებელზე პოლიტიკური ძალების სრული კონტროლი დამყარდება. მასში ჩადებული მექანიზმები კი ასეთი კონტროლის საშუალებას მისცემს ყველა მორიგი საპარლამენტო არჩევნების შედეგად გამარჯვებულ პოლიტიკურ ძალას. სამეურვეო საბჭოს აზრით, პროექტი მიმართულია იმისკენ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი რეალურად გადაიქცეს სახელმწიფო ტელევიზიად. Machine of the Sazogado Brim Mautskablis Umtauresi Punxia, it was Tauisupali political conjunctura Viscanda, Astrolebdes, Tauis Ziritat Mizans.